პირველ რიგში შევდივართ Node.js-ის ვებსაიტზე და ვიწერთ ბოლო ვერსიას. აინსტალირებთ. დაყენების შემდეგ დესკტოპზე შევქმნათ რაიმე ფოლდერი. ნებისმიერი სახელი შეგიძლიათ ჩაწეროთ, იყოს მაგალითად ანგულარ. და ეხლა უნდა დავაინსტალიროთ ანგულარი. cmd-ის მეშვეობით ხსნით command prompts და ვწერთ შემდეგ ბრძანებას, რომელსაც ხედავთ ეკრანზე. ველოდებით ანგულარის დაინსტალირებას. და ng-news მეშვეობით ვქმნით ახალ პროექტს. ვარქმევთ რაიმე სახელს, მაგალითად იყოს angu. ანუ შეიქმნა angu ფოლდერი ანგულარის ფოლდერში ახლა. აქ ვაძლევთ y-ს, yes, ვეთანხმებით, აქ ვირჩევ css კლავიატურის მეშვეობით და ველოდებით დაინსტალირებას. cd angus მეშვეობით გადავდივართ ანგულარის ფოლდერიდან angu ფოლდერში. აი აქ ng service მეშვეობით უკვე უშვებთ პროექტს. და კომპილაცია დასრულებულია წარმატებით. ეხლა ჩვენ შეგვიძლია ბრაუზერის მეშვეობით გადავიდეთ ამ საიტზე, ანუ ეს არის localhost 2.4200. და აქ ჩვენ ხედავთ ანგულარის სტანდარტულ სატესტო საიტს. ანუ წარმატებით განხორციელდა გაშვება ანგულარის. ისევ cmd-ის მეშვეობით ხსნივთ command prompts უკვე angu ფოლდერში. რათა დავამატოთ აქ უკვე ბუთსტრაპის ბიბლიოთეკა. თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ბრძანებები ეკრანზე, ეს არის npm install bootstrap და npm install njx-bootstrap. angus folders მთლიანად ვაგდებთ Visual Studio-ში და ვხსნით მას. აი აქ package.json-ში ჩვენ ვხედავთ, რომ არის bootstrap-ი უკვე არის დაკავშირებული, დაყენებული. თუმცა ასევე ჩვენ style.css-ში უნდა ჩავაგდოთ bootstrap-ის ლინკი, რომელსაც ვიდეოს აღწერაში დავტოვებ ქვევით. ისევ cmd, ანუ command prompts ხსნით angus ფოლდერში, რათა დავამატოთ ჩვენი საკუთარი კომპონენტი. ბრძანება არის ng generate component და დავარქვათ carousel-ი. ანუ carousel-ში უნდა მოვათავსოთ ჩვენ სლაიდერი bootstrap-ის. აი აქ ეხლა თვითონ მას მოყვება HTML-ი, სადაც წერია carousel works. ეს არის ძირითადი HTML-ი, რომელიც მოყვება Angular-ს, ანუ იმ საიტს, რომელიც გავხსენით ჩვენ სატესტო, ეს არ გჭირდება, შეგვიძლია მთლიანად წავშალოთ, ან წავშალოთ რაღაც დონემდე, მაგალითად, ავიღოთ რესურსების ჩაცვლით, წავშალოთ ეს HTML-ი, აი აქ უნდა დავამატოთ ჩვენ, ანუ ჯერ შევხედოთ localhost 4200 ჩავწეროთ და ვნახოთ, რომ გასუფთავდა საიტი, ანუ ზედმეტი ინფორმაცია არის წაშლილი, ახლა შეგვიძლია შევქმნათ ჩვენი კომპონენტი, ანუ ჩვენი კომპონენტი დავამატოთ მასში. ამისთვის უნდა გამოვიზახოთ ეს კომპონენტი, ეს არის შემდეგი ბრძანება app-carousel. და ის ტექსტი, რომელიც carousel-ის HTML-ს ქონდა, აგერ ჩანს, ანუ carousel works.
ამ ტექსტის მაგივრად ჩვენ უნდა ჩავსვათ სლაიდერის კოდი, HTML კოდი, ანუ ეს აი რომელიმე საიტიდან შეიძლება ავიღოთ, მაგალითად იყოს აი ეს კოდი. იმიჯები გადმოწერილი მაქვს წინასწარ, იმიჯების ფოლდერს ვიღებთ. შევდივართ angus ფოლდერში, src და ასეტებში ვაკდებთ. app module TypeScript-ში, ანუ მთავარ TypeScript-ში უნდა მივთითოთ შემდეგი ბრძანება. ეს არის bootstrapის carousel-ის ასამუშავებლად საჭირო ბრძანებები. და ქვევით იმპორტში იწერება carousel module. როგორც ხედავთ, მუშაობს სლაიდერი. ეხლა ჩვენ ქვევით დავამატოთ ღილაკი, სადაც ngIf-ის მეშვეობით მოვახდენთ ამ ჩვენი შექმნილი carousel-ის დამალვას ან გამოჩენას. ანუ ღილაკზე დაჭერისას carousel-ი გამოჩნდება ან დაიმალება. ეს carousel-ის ნაცვლად შეიძლება იყოს ნებისმიერი სხვა ობიექტი, ამ შემთხვევაში იყოს carousel-ი. ფუნქციას ქმნით კლიკზე, ანუ toggle collapse იქნება ფუნქციის სახელი. ორჯერ ვაკოპირებთ ამ ღილაკს და უცვლით ტექსტს, ანუ hide carousel და show carousel, ასე ვქვევით უნდა იყოს is collapsed სახლის ნიშნით. შემდეგ გადავდივართ app კომპონენტში და is collapsed იქნება boolean-ი, რომელიც იქნება true. ხოლო toggle class ფუნქციას ექნება შემდეგი სახის ბრძანება this is collapsed. უდრის სახლის ნიშანი this is collapsed. და აი თქვენ ხედავთ, რომ ღილაკზე დაჭერისას carousel-ი, ანუ სლაიდერი იმალება და ჩდება.